გამარჯობა, მე მქვია სოფო და მიხარია რომ ჩემს გადაცემას უყურებთ. დღეს ნამდვილად განსაკუთრებული სტუმარი მყავს, რადგან ძალიან სიამაყით რომ გიყვებით ხოლმე ჩვენს გაერთიანებაზე და ჯგუფზე, სადაც უკვე 5700-მდე ონკოპაციენტს ვაერთიანებთ, რომ ჩამოუყვეთ და ნებისმიერ მათგანს კითხოთ, რომელ ონკოლოგთან ისრულებდნენ გასაუბრებას და ვინ ახსენდებათ ხოლმე ყველაზე რთულ სიტუაციაში, დამჯერად პასუხი ყოველთვის გიორგი ხოღობერიძე იქნება და გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ამ დამოკიდებულებისთვის პირველ რიგში. და მოწვევისთვის, რომ მეძლევა საშუალება, რომ ერთ-ერთი სიტყვა მეც გქონდა ამ გადაცემაში და პირველ რიგში ძალიან ძალიან მიხარია, რომ ეს გადაცემა იწყება და ძალიან ბევრი პაციენტისთვის ეს იქნება სტიმული, რომ მათაც ასე რომ ვთქვათ, ცხოვრებაში საკუთარი თავი იპოვონ, მიუხედავად ონკოლოგიური დაავადებისა. სტიმული დამამახსოვრდა ეს სიტყვა უცებ და რა განსა, როდესაც მთელი საქართველოს სტიმული და მოტივაცია და იმედი ხართ. ოღონდ ეს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, რადგან ეს იყო დრო როცა თქვათ, იყო ეგეთ დამოკიდებულება მართლა იქცნობოდა ხალხის გარო, აი თქვათ ქუჩაში გაჩერებდნენ და თქვათ ვერაფერს ვერ აკეთებდი თავისუფლად და სულ რა რაღაცნაირად დაძაბული იყავი, რომ აი ხა ვიღაცა მოვა და რაღაცას კითხავს. Ну, როგორც ესე როცა იქნება ხარ, ყოველთვის ვიღაცას აი რაღაცა გაახსენება ხოლმე, ფეხით კი ვარ ماشي რაღაცა და რაღაცნაირად იგზნობოდა ხალხის სიყვარული იმ პერიოდში. მაგრამ ეს იყო უკვე წლების წინ, უკვე იმიტომ დიდი ხანია მე რაც უკვე აღარ მიაქტიური ამ კუთხით სოციალურ ქსელებში, ეხლა უფრო მეტად პრაქტიკას მივყევი და ამიტომ ცოტა შემცირდა ჩემი აქტივობა სოციალურ სივრცეში, სამისად ასევე ხალხის აქტივობაც შემცირდა. ესე უფრო კომფორტულად გცნობ თავს და ეს უფრო მომწონს რა. ასე რომ სტიმული, არ ვიცი თუ ვიღაცის სტიმული ვარ, ეგ ალბათ ძალიან კარგი ის იქნება და კომპლიმენტი. სანამ თქვენს პრაქტიკულ საქმიანობაზე გადავიდოდი, მანამდე განმარტებას გავაკეთებ, რაც თქვენ ასე ვთქვათ, მოგვიყევით, საერთოდ არ გეთანხმებით მე პირადად, რადგან ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რაც გულისხმობს ონკოლოგიას და შეიძლება ითქვას, რომ აღარც კი მახსოვს საერთოდ როგორ ცხოვრობდი ამ დიაგნოზამდე, ჩემს ყოველდღიურობაში და ჩვენს ყოველდღიურობაში ყოველთვის აქტუალური ხართ და იმ კატეგორიისთვის, რომელსაც ჯანდაცვასთან და ამ მიმართულებასთან აქვს შეხება, დარჩით ადამიანად, არ ვიცი როგორ აღვწერო, მართლა გაგვიმართლა, რადგან მე მგონი ყოველთვის, როდესაც ვიწყებთ დიაგნოზზე საუბარს, ყველაზე მთავარი რასაც გამოვყოფთ ხოლმე, ეს არის ნდობა, ხო? აი, ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია ეგ არის ხოლმე ნდობა რა, იმიტომ რომ თუ ადამიანს ნდობა არ აქვს, შეიძლება ეგ ძალიან სერიოზულ რაღაცები დაგეგმო, სერიოზულ მკურნალობა რაღაცა დასახო, მაგრამ არ მოყვება. ვერგენდობა. ასე რომ მე ძალიან მიხარია რომ კოვიდური პერიოდი დამთავრდა და გიორგი ხოღობერიძე დარჩათ ონკოპაციენტებს და უფრო მეტ დროს გაატარებს იმ ადამიანებთან ერთად, რომლებსაც აი ძალიან სწორად ვახსენეთ, ძალიან დიდი ნდობა აქვთ თქვენს მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ აქვე აღნიშნეთ ეს ფაქტი, რომ ზოგადად ეს სფერო ძალიან ესეთი მტკინეული სფეროა რა. მტკინეულია იმ კუთხიდან გამომდინარე, რომ ჯერ ერთი მეც პირადადაც მაქვს იგივე ისტორია გავლილი საკუთარ თავზე, როცა თქვა დედა იყო ონკოპაციენტი, სამცხეობრივ ბედმა არ გამიღიმა და ეხლა დედაც ონკოპაციენტი ყავს, სამცხეობრივი კაც ძალიან რთული შემთხვევა არის. ანუ ონკოლოგია არის არა მარტო სამსახურში, ონკოლოგია არის ასევე სახლში, ანუ ყველგან ონკოლოგია არის, რაც ძალიან რთულია, იმიტომ რომ როცა გიწევს მუშაობა ონკოლოგიურ პაციენტებთან, ანუ პირველ რიგში უნდა იყოს ძალიან ფრთხილად რა. რომ თითოეული სიტყვა, რომელსაც რო ამბობ ხომ, აი თქვათ, იმდენად გრძნობი არენი არიან, ხო? აი შეიძლება თქვათ, რაღაცა უცებ თქვათ, კარგად რაღაცა მოუყარო, თავი დიაგნოსტიკა ხვიდე და სიფთხი იდგის, მე ვთქვი და რაღაცა შეიძლება აი თქვათ, ისეთი სიტყვა თქვა, რომელიც ის მერე შეაშინოს და მერე უკვე ძალიან ჩაიკეტება ხომ და მე გიკვირს, აი რა ვთქვი, ესეთი, რატომ ეს პაციენტი ჩაიკეტა და შეიძლება თქვათ, ნუ ახსენე რაღაცა ცუდი მიდგცუი ტერმინი რა, აი მაგალითად როცა თქვათ, გავრცელება სხვა ორგანოში რა, აი თქვათ, მეტასტაზი რო თქვა და უცებ
აქ ფსიქოლოგობა უფრო აქტუალური საკითხია ვიდრე საკუთრი პროფესიული ონკოლოგობა. რამდენად მნიშვნელოვანია ონკოლოგებთან ერთად მუშაობდნენ ფსიქოლოგები და აი ჩემი ოცნება იყო ისრაელში მკურნალობის პერიოდში, როდესაც ხედავდი არტ-თერაპიის კაბინეტებს ყველა ქიმიოთერაპიულ დეპარტამენტში. Და ერთი სული მაქვს, როდის გათენდება საქართველოში ის დრო, როდესაც ამ ორი მიმართულების გაერთიანება შეუძლებელია. ფათაშორის ხო, ანუ მაგრამ მე იმის გამო, რომ მარტო პაციენტს კი არა, მე მგონი ონკოლოგებსაც სჭირდებათ ფსიქოლოგები, იმიტომ რომ ჩვენსაც ძალიან ძალიან რთულია ხოლმე რა. აი, იც დრო როგორ მომენტი რთულია, ხა დღეს ყავდა ეს პაციენტი, რომელსაც ანუ ძალიან ძალიან რთული სიტუაცია ჰქონდა, ანუ საუბარი იყო ფიტვის სიმსივნეზე, რომელიც გავრცელებული იყო პრაქტიკულად ყველა ორგანოში. კარს უ გაახებს და გეუბნება, რომ ანუ ექიმო, ანუ შენ ხარ ჩემი ბოლო იმედი. ანუ მე შენი მჯერა, მე ვიცი, რომ ახლა გადავრჩები და როგორ გინდა, რომ ამ სიტუაციაში მაგალითად გავმკლავდე, ხო, ანუ იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე იცი, რომ სიტუაცია უბრალოდ წაგებული იქნა, გამომდე, რომ ძალიან ძალიან მძიმე მდგომარეობა, პაციენტი 80 კილოგრამი იყო და 40 ჩამოვიდა რამდენიმე თვეში, ანუ ყველგან მოდებული არანორმალური ზომის წარმონაქმნები, არც ერთი ქირურგი ხელს არ კიდევს, არაფერს აზრი უკვე აღარ აქვს და ამ პაციენტისთვის რო იმედი ხარ და აი როგორ გინდა ამ პაციენტს იმედი დაუკარგო, მე საერთოდ მიდი ხარ სულ განიცდი ხოლმე, რომ აი რატო არ შეგიძლია უმასე უფრო მეტის გაკეთება, ვიდრე დღემდე მედიცინაში შეუძლებს, ანუ განიცდი და ამიტომაც ამოფროვანო ფსიქოლოგები მარტო პაციენტებს არ ჭირდებათ, ის ჭირდებათ უშუალოდ ონკოლოგებსაც, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ვიტვირთებით და ვიძაბებით ხოლმე. აი ბევრს გქონია, რომ აი ექიმთან მიხვალ, ექიმი ვარ და ესე გისმენს და სტადია მესამე მოდი ხა დავწეთ კურნალობა. ესე არ არის ხოლმე, ანუ ჩვენ ძალიან განვიცდით თითოეულ პაციენტს. საქართველოში, როდესაც ეს დიაგნოზი დგება, თითქმის ძალიან ბევრი უმრავლესობა ფიქრობს, რომ საქართველო დატოვოს. და მე რა თქმა უნდა, თითოეული ადამიანის არჩევანს დიდ პატივს ვცემ, თუმცა ყოველთვის მახსენდება ხოლმე ადამიანების ის კატეგორია, რომლებიც იმ წასვლას ვერ ახერხებენ და თითქოს რაღაც გული მწყდება იმ ადამიანის გადმოსახედიდან, რომელსაც უნდოდა წასვლა, მაგრამ ვერ შეძლო. თქვენი აზრით, შესაძლებელი თუ არის საქართველოში დღეს მაღალი სტანდარტებით ამ სექტორში მომსახურების მიღება თავიდან ბოლომდე? ჩვენ ახლა აქ უნდა დავაზუსტოთ მაგალითად რას მოვიაზრებთ, იმიტომ რომ ონკოლოგიას თუ აქ საუბარია ონკოლოგიაზე, თავისუფლი ონკოლოგიაც იყოფა სამ ნაწილად, ანუ აქ საუბარი არის რადიაციული ონკოლოგია, საუბარია კლინიკური ონკოლოგია, თუ საუბარია მაგალითად ქირურგიულ ონკოლოგიაზე. თუ საუბარია მაგალითად კლინიკურ ონკოლოგიაზე და რადიაციულ ონკოლოგიაზე, ამის რესურს საქართველოს თავიდან ბოლომდე აქვს და პირიქით, ანუ პაციენტს არაფერის არ ხარჯება კლინიკაში, ხო, ანუ ყველა წამალი ხელმისაწვდომია თითქმის. თუმცა ხაზგასდით, მე ვთქვა, რომ სულ ყველა წამალი ხელმისაწვდომი მათთვის ნამდვილად ვერ იქნება, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარზე ბევრი ისეთი მედიკამენტი არ მოიპოვება, რაც მაგალითად შეიძლება იყოს პირობითად ამერიკაში, გერმანიაში, საფრანგეთში. სამწუხარო რეალობა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენც რო ახალი ხელოცა მუშაობთ პაციენტს, ხო, რომელიც აი თქვა, მოვიდეს ჩვენთან კლინიკაში და გჭირდება თქვა რაღაცა პირველი ხაზი, მეორე ხაზი და უკვე მესამე ხაზზე რომ მივდივართ ქიმიოთერაპიის, ხო, ის მესამე ხაზი ზოგიერთ წამალს ჩვენთან არ შეიძლება. თუმცა როცა ჩამოდის თქვენ პაციენტი საფრანგეთიდან, იმას მას ეს მესამე ხაზის წამალი აქვს. ანუ მას ჰქონდა წტომა, მაგრამ ჩვენთან ეს წტომა მაგალითად იმ წამალზე არ იყო. ესეთი რამდენიმე სიტუაცია არის თითოეულ შემთხვევაში და თუ ამათ არ ჩავთვლით, შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად არანაირი პრობლემა ამ კუთხით ჩვენთან არ უნდა იყოს. რა შეეხება ქირურგიულ ნაწილს, საქართველოში ძალიან ბევრი კარგი ქირურგია, ძალიან ძალიან ბევრი კარგი ქირურგი. უბრალოდ საქმე მაშ არის, რომ ზოგჯერ ონკოლოგიური მკურნალობა მოითხოვს, იცით რას, ანუ გუნდურ მიდგომას. მულტისექტორულ. ხო, ანუ აი რაღაცნაირად ესე გქონიათ, რომ ონკოლოგიაში ესეთი ვარიანტი, რა, მიდის პაციენტი კლინიკაში და ერთი ექიმი დახვდება და ესე ერთი ექიმი თავიდან ბოლომდე გაყვება ყველაფერს. ესე არ არის. ანუ ონკოლოგიაში საჭიროა კლინიკური ონკოლოგი, რადიაციული ონკოლოგი, ქირურგი, ონკოლოგი, გარდა ამისა ფსიქოლოგი, როგორც კი იხსენა და ეს გუნდი არის საჭირო და ზოგჯერ არის ასე რომ თქვა სიტუაცია, სადაც ყველაფერი არ არის ეს რესურსი. ამიტომ თუ ასეთ რესურსი არ არის, ამ შემთხვევაში პაციენტი ამ გადამის სამართლის ისეთ კლინიკაში, სადაც ამ რესურსი იქნება, ისე საქართველოშივე და თუ ეს ვერ მოიძებნება, მას შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ იცი რა, მე მაშინ დავტოვებ და წავალ სადაც და იმკურნალებ. ზოგიერთ ადამიანს ამ რესურსი აქვს ფინანსურად და მიდის, მაგრამ ყველა სხვა რესურსი არ აქვს. ამიტომ ჩვენ ახლა ადგილობრივად მე ვიღებ ხე ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ თუ ადამიანი ვერ მიდის და თქვა რესურსი არ აქვს, რომ წავიდეს,
ჩვენს პირობებში რაც შეიძლება გეკეთოს, ყველაფერი კარგი, ყველაფერი კარგი გავაკეთოთ. და ძალიან მიყვარს ხოლმე იმის ახსნა და ხაზგასმა პაციენტებისთვის, რომ აქვთ თუნდაც second opinion სერვისის მიღების შესაძლებლობა, რომ საქართველოდან შესაძლებელია თუნდაც ამერიკის წამყვან კლინიკაში გადამისამართეს, რამდენად ხშირად. ჩვენთან მაგალითად ეხლა ძალიან დომინირებს თურქეთის შემთხვევა რა, იმიტომ რომ ანუ თურქეთს მაგალითად უფრო ხშირად არის ხოლმე მართვიანობა, მათ შორის ონლაინ ჩართობითაც, რომ აი გადამისამართებიან ხოლმე და ნუ იქიდან მოსული თქვა დასკვნები თან თან როგორი რაღაც არის ცით, ანუ იმდენად მაღალი ნდობა აქვთ აი თქვა თურქეთის მიმართ, რომ როცა პაციენტი მოდის პირველად აი თქვა ლიმფომით ან რამე განსაკუთრებული ფორმის ლეიკემით, ის როგორც იქ დაუწერეს ზუსტად ისე უნდა შეუსრულო და არაფერი არ უნდა თქვა იყოს ცვლილება. დღევანდელი გადაცემის ამომავალი წერტილი და საკითხი, რომელსაც მინდოდა ყველაზე მეტად გაგვემახვილებინა ყურადღება, ზუსტად ეს არის. ის ნდობა თუნდაც, რომელიც თურქეთის კლინიკების მიმართ აქვთ, ძალიან ბევრი შემთხვევა მინახავს, მაგალითად არასწორი. აბსოლუტურად ხდება, ანუ დიახ, მესმის, თუმცა აი ყოველთვის ვეკითხები ხოლმე პაციენტებს, რომ მესმის რომ ნახა ქართულმა მხარემ და მესმის რომ ნახა თურქულმა მხარემ, მესამე დამოუკიდებელმა მხარემ შეამოწმა, რომ დაიდოს. არა, მასთვის უპირატესი არის ის, რომ იქწერია თურქეთი და არა საქართველო და ზუსტად აი ამის კიდევ ერთობლივი გაშლა მინდოდა და პაციენტებისთვის აი ასე ვთქვათ იმის ახსნა, რომ აი მე მაგალითად ისრაელის მოქალაქე ვარ და როდესაც დამიდგინდა ეს დიაგნოზი, არც მიფიქრია ისე დავიწყე საქართველოში მკურნალობა, იმიტომ რომ მე ვენდობოდი ექიმებს. გულწრფელად რომ ვკითხოთ, საქართველოში იციან მულტისექტორული მიდგომა? არის კლინიკები, სადაც მაგალითად კეთება მხოლოდ ქიმიოთერაპია. არის კლინიკები, სადაც კეთდება ძალიან კარგად ქირურგია. ანუ ქირურგი იდეალური ქირურგია, მაგრამ ნუ აი ეს ქიმიოთერაპიის საწესში მაგალითად ნუ კონკრეტული ექიმის თქმით თქვა დობა არ აქვს პაციენტს. ნუ არ უნდა იქ და უნდა სხვა მაგალითად. არის ადგილები, სადაც თქვა ფსიქოთერაპია იდეალურ დონეზეა, რომ პაციენტს არანაირი გართულება არ აქვს და მიმართვიანობაც მაღალი შესაძლებელი საწესში და საქმეში ეს რა, ანუ ერთი აქა, მეორე იქა, მესამე აქა და პაციენტი უბრალოდ იღლება და ამიტომ შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რის გამოც თქვა ხეს იქნები და ალბათ მიდიან. არ ვიცი მე კონკრეტული კითხვა არ დამისვამს პაციენტებს თქვი რატომ მიდიან, თუმცა ისედაც ეგეთი დიაგნოზით მოცული პაციენტები საკმაოდ განიცდიან ხოლმე და ეხა უთხრა აი რატომ მიდიხარ თურქეთში და მოდი აბა ჩემთან მე მოგხედავ და კლინიკას არანაირი რესურსი არ აქვს თქვა ფსიქოთერაპიისა და მოგხედავ რას მიხედავ აბა, ანუ არ აქვს რესურსი. რამდენად აქტუალურია საქართველოში კიბოსკრინინგი, რამდენად მიმართავენ თუ კონკრეტულად ექიმის გადამისამართების შედეგად მიდიან და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ პაციენტთა ორგანიზაციებმა, რომ მიმართვიანობა გავზარდოთ? შეიძლება ითქვას, რომ იდეალური კითხვა იქნება გამნაი, რომ მე ვარ არა მარტო თქვა ონკოლოგი, იმავდროულად ვარ ასევე დიაგნოსტიკის განყოფილების წარმომადგენელიც, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თამოდის პაციენტი პრაქტიკულად ყველანაირი პათოლოგიით, ნებისმიერი პათოლოგიით და აი თქვათ მოვიდა ადამიანი, რომელსაც ავიღოთ რაღაცა რაღაც შემთხვევით დაავადება, ნუ თქვათ პირობთაც სახსრების ტკივილი აქვს. ხოდო აი ამ სახსრების ტკივილის მქონე ადამიანს ეხა ანალიზებში თქვათ, ნუ ბეტაკლებად სახსრების ტკივილის დამახასიათებელი დარღვევები შეიძლება ჰქონდეს, ანუ დაავადებიდან გამომდინარე, მაგრამ ასაკიდან გამომდინარე ასევე უწევს კლინიკური კვლევებიც. თქვათ მამაკაცია და უწევს ინანდებარ ჯირკვლის კვლევაც. ან ქაბატონი და უწევს სარძევ ჯირკვლის კვლევაც. იქვე ფარისებ ჯირკვალი, იქვე სხვა ნაწლავი. ხოდა რო აი თქვათ რეკომენდაციებში რო უწერო თქვათ, აი ჭირდება თქვათ ეს მარკერი, ეს მარკერი, ეს მარკერი სახსრების კუთხით, რემატოლოგიური დაავადებების დიფერენციაციოთ და ასევე მჭირდება მე ასაკიდან გამომდინარე სარძევ ჯირკვლის, ფარისებ ჯირკვლის სხვა ნაწლავის და თქვათ სხვა რომელიმე ორგანოს კონკრეტული კვლევა. წინადება ჯირკვალი არ გყოთ მაგალითად, ხო? მეკითხება, ეს რატო ექიმო? მე სიმსინეს მიდგენთ, ანუ მე სახსრების ძვალში მაქვს მეტასტაზი, ანუ ამიტომ მივდივარ სკრინინგ ცენტრში. ძალიან უჭირთ რა, აი ამ მომენტის მიღება, რომ აი ეს სკრინინგული კვლევა, რო სკრინინგის მიზანი არის არა ის, რომ ვთქვათ, პრინციპას მე ონკოლოგიას ვარაუდობ და შეამიტომ უნდა გადაგამოწმო ონკოლოგიაზე, არამედ ის, რომ ჩვენ ყველანი ვალდებული ვართ გარკვეული ასაკობრივი ვარიანტიდან უკვე მივმართოთ სკრინინგ ცენტრს დაავადებების, თუ უკვე გვაქვს ადრეულ სტადიაზე ამოვაჩინოთ, სანამ ჩივილები გამოვლინდება. აი წინააღმდეგ მომდის ხო პაციენტის ხიდან რა. აი კარგი რა ექიმო ეხა რა, სიმსივნეს მიდგენ ხო, ანუ აი ალბათ მაგას ფიქრობთ და ეხა მაგითომ უნდა გამიშო მე სკრინინგ ცენტრში. ხო ხდებით რა, რამდენად უჭირთ აი სკრინინგ ცენტრისთვის მიმართვა საკუთარი სურვილით და ეს ექიმისას რომ თქვა ხდება ზეწოლა ექიმის ხიდან, რომ არა უნდა მიხვიდე, იმიტომ რომ ეს ყველა ადამიანის ასე რომ თქვა გონივრული კმედება არის, რომ გადაამოწმოს ხო არ აქვს ხეულში რაიმე ფარული დაავადება და საწყის სტადიაზე აღმოჩენის შემთხვევაში ამ შემთხვევაში წარმატების შანსი იქნება თითქმის 100%-ის დონე. ამიტომ მიმართვიანობა აი მაგათა ჩვენთან ხო, ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან მიცმოდეს, აქედან რო ავიღოთ მე 100 პაციენტი რო ავიღოთ, აქედან 98 მიდის, იმიტომ რომ თქვა მე დაუწერო და დასულიყო სკრინინგ ცენტრში და ორი შეიძლება მოვიდეს ისეთი, რომელიც აი თქვა გეტყვის, რომ ექიმო მე დავდივარ, იმიტომ რომ მე ყოველთვის მაინტერესებს ჩემი დაავადება. ესეთი ალბათ შეიძლება ორი იყოს.
98 უნდა გააგზავნო. ანუ ხო, როგორც კი აღნიშნა, მიმართიანობა ცოტა დაბალია პაციენტების მხრიდან. ალბათ თუ მიმართიანობა არის, ესე ექიმების მხრიდან, იმიტომ რომ თვითონ ექიმები ვართ დაინტერესებული პაციენტებთან დროულად მიმართონ. მაგრამ მეორე მომენტიც არის, ანუ ის ქამინდა რომ ეხლა რამდენი პაციენტი თქვა აი ეგრე გამომივლენია, რომ აი თქვა მოვიდა სულ თქვა აი მაღალი წნევის გამო იყო მოსული კლინიკაში და აი სკრინინგულად გამოვიდა თქვა სხვინაწლავის სიმსივნეც. უბრალოდ სულ ერთ შემთხვევით ხო საერთო რაღაც ახლა სხვინაწლავის სიმსივნეც მაღალი წნევები, მაგრამ უბრალოდ გამოვივლინდა და მე რაღაცნაირად ბრასდება, რომ აი მე თქვა წნევის გამო ვიყავი მოსული და აი ხა დამემადა კიდევ ერთი პრობლემა, ეხლა სხვინაწლავის სიმსივნეც უნდა მიმკურნალო. ესეთი მომენტიც არის, ხვდებით, ანუ მიუხედავთ იმისა, რომ თქვა დაავადება გამოვიდა ადრეულ სტადიაზე, წარმატების შანსი თქმის 100%-ია, რაღაცნაირად ეს განცდა რჩებათ. კი, რაღაც თითქოს სტიგმა, რომ კიბოს არ უნდა გაეკარონ და ხსენებაც კი თითქოს რაღაცნაირად თრგუნავს ადამიანებს. პრაქტიკული საქმიანობა ახსენეთ და როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება მას შემდეგ, რაც აი მე ანუ ის ქამინდა, რომ ზოგადად დიდი ხანია არ არის, რაც მე ვთქვა უკვე ვარ მოქმედი ონკოლოგი, იქნა გამომდინარე, რომ წინაწყვის სექტემბერში დავიწყე ჩემი პირველი ნავიჯები ონკოლოგიაში. იყო ასე რომ ვთქვა გარკვეული სირთულეები, იყო ძალიან კარგი მომენტები, ძალიან ბევრი გამოჯანმრთელებული პაციენტი, ასევე ძალიან ბევრი დაკარგული ადამიანიც, იმიტომ რომ ჩემთან როგორც წესი, ის როგორი კატეგორიის ხალხი მოდის, აი სადაც აი ძალიან გამოვალი სიტუაცია რა, იმიტომ რომ ხო, აი როცა ვთქვა მე ხო ასე რომ ვთქვა არ ვარ პირობითად აი 15-20 წელი ონკოლოგიაში, რომ ვაიმე არი ხა და ხა ვთქვა შევამხედეთ და აგენ მე ვარ და ყველა სტადიაზე მომმართეთ, ანუ ჩემთან როგორც წესი ხშირად მოსხოვენ ეს ადამიანები, რომლებიც უკვე დამკუნალები არიან, ასე რომ თქვა, იმკურნალეს აქ, იმკურნალეს იქ და ანუ სიტუაცია რომ პროგრესირდა და რაღაცა მეტი გამოსავალი უკვე აღარ დარჩა, მოდი ეხლა, მოდი გიორგისთანაც მივიდეთ და რომ მოდიან ხოლმე აი იმედის თვალით გიყურებენ და ძალიან ბევრთან მეგობრობ რა, ანუ რაღაცნაირად უცებ ვიცით ხოლმე დამეგობრება და მე ასე რომ თქვა იმის გამო რომ დაავადება უკვე ძალიან შეუქცევადი იყო და თავისად იქ უკვე მეტი აღარფერი აღარ იყო გასაკეთებელი და ვეღარ გაკეთდებოდა და პაციენტი უკვე იკარგება, მე ძალიან განიცდი და ძალიან გტკიოდა, ეს დიდხანს რჩევა ხოლმე ეს მომენტები. იყო ესეთი სიტუაციები, როდესაც აი თქვა პაციენტი ჭალებში მოიტანეს კლინიკაში, კი არ მოიყვანეს, მოიტანეს, იმიტომ რომ ფიზიკურად უკვე ფეხზე ვეღარ იდგა ადამიანი და მითხეს, რომ გიორგი, ეს პაციენტი შენი იმედით აქ კლინიკაში მოსული და ახლა უნდა ნახო ეს, ახლა ვნახავ და მის სვამდე უკვე პაციენტი გადასული ხდება. ესეთი მომენტებიც ძალიან ბევრია, რომ აი ადამიანი ფიქრობდა შენზე, რომ აი ეხლა მოვა და უკვე ვсё, გააკეთებს ყველაფერს და მე აქედან გამოვალ და მისოცები მიასწარი პაციენტი უკვე მოვდა. მიმღებშივე. ესეთი მომენტები ძალიან დიდ ხანს ასე რომ ვთქვათ, რჩებოდა ჩემთვის ალბათ გამისტენების მიზეზად, იმიტომ რომ ჯერ მაინც ისე არ ვარ ეხლა ვთქვათ ესეთი ვთქვათ დიდი ხნის ონკოლოგი ვთქვათ 50-60 წლისა, რომ აი ვთქვათ რაღაცნაირად ტოლერანტული ვიყო ბჭყალებში ამ სიტუაციებთან. ახალ ბედა ვარ ასე რომ ვთქვათ, ეს რაღაც 30 წლის ვარ და ძალიან განვისთი ხოლმე თითოეულ ასეთ შემთხვევას და დიდ ხანს ყובה ხოლმე მე რა, ძალიან ემოციური ხდები. ცოტი მომენტი ის არის, რომ აი ვთქვათ 20 პაციენტი უკვე დიდი ხანია მკურნალობს შენთან ერთად და რომ ეჩვევი და უკვე მეგობრობ და კლინიკაში რო არ მოდის და ულეკავ ხოლმე ობა სათხა რატო არ მოხვედი და აუ ექიმო დღეს მე ცოტა ცუდად ვარ და ვერ მოვა კლინიკაში, რო განიცდი ხოლმე, რომ აი გაკლდება, რომ აი ვერ ხედავ მას შენთან ერთად. რაც ძამგზნობი არის რა, უფრო ხშირად მეგობრობ ხოლმე პაციენტებთან, ვიდრე აი ის როგორ რაღაცაა კიდევ, ანუ არ მიყვარს ხალათის ჩაცმა. შეგნებულად არის მე ხალათს და აი სულ მაქვს პროტესტის გზნობა, რომ აი არ მინდა რომ ეს ხალათი მეცოს პაციენტთან, ანუ მინდა რომ პაციენტა ვიყო აი ისე უჩვეულოდ რა, ანუ აი როგორც აი ხა ჩვენ ვართ ხოლმე რა, ანუ ჩვენ მეგობრები ვართ რა, მე არ ვეუბნები პაციენტს რომ მე ვარ შენი ექიმი, მე ვეუბნები არ რომ მე შენი ექიმი, მე ვარ შენი მეგობარი, მე გეხმარები ამ სიტუაციაში, რომ შენ ამ სიტუაციიდან გამოწვე და ეს სიტუაცია დავტოვო წარსულში. მეგობრობით ასე რომ ვთქვა, ეჩვევი ადამიანს რა, ძალიან ეჩვევი და მე რომ ასე რომ ვთქვა, იგებ მასზე ცუდამბებს, ძალიან გული წდება. ანუ კიბოს დიაგნოზის მიმღებლობაზე მინდა კითხოთ, რას ნიშნავს პაციენტის ემოციები განსაკუთრებით ესმით კიბო პირველად. შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკაში ყველაზე რთული მომენტი, აი რამდენი სირთული არის, რომ აი თქვათ ქიმიოთერაპიის ნაწილი შეიძლება გაუჭირდეს ადამიანს, აი თქვათ ან პოსტქიმიოთერაპიული მდგომარეობა შეიძლება თქვათ რაღაცნაირად ისე გამოუვლინდეს სხვადასხვა ჩივილებით, მაგრამ ყველაზე მძიმე, აი ვერც კი შეედრება ვერაფერი, ეს არის აი ეს გამხელის მომენტი. როცა აი გინდა უთხრა ადამიანს უკვე დიაგნოზის შესახებ. ეს არის ყველაზე მძიმე მომენტი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ძალიან განიცდიან რა, ძალიან განიცდიან და რაღაცნაირად გონიათ, რომ აი კიბო არის თითქოს როგორი რაღაცა ის და უცე დამთავრდა ცხოვრება, ამის მერე რაც აითვლება, ეს იქნება უბრალოდ აი წუთები. ამიტომ მოასწარი თუ რამე გინდა რა, ესე უყურებ ხოლმე კიბოს დიაგნოზს. დღეს რა ვიცი, რომელი კიბო შეიძლება ჩავთავო ჩვენ ასეთად, ანუ თითქმის უკვე ყველა ფიზკურნალობა შეიძლება ისე, რომ რა ვიცი, ცხოვრების ხარისხიც კი არ იყო ადამიანის, ანუ კლინიკაში მოდის რამდენიმე საათით, გაჩერდა, წავიდა სახლში, დამთავრდა. მეტი აღარ შეიძლება აღარ არის ხოლმე. არაფერი არ ეზღუდება, მუშაობს ჩვეულებრივად არაფერი და ხო, მაგრამ ეს ახლა როგორი ნახა პაციენტს აღხსნა ხო, ანუ რომ არაუშავს, რომ აქ ცოვით ყველაფერი მოგვარდება, რომ ამ სიტუაციას დაუძლევთ ჩვენ, რომ სანერვიულად არ ღირს, რომ სულ რაღაც რამ თემოს და ქემასაჭირო
ძალიან განიცდიან. განიცდიან, იმიტომ რომ არა ის ინფორმაცია ხვდებით, ანუ მათ იციან აი რომ ვიღაცას ჰქონდა მძიმე დიაგნოზი, რომ თქვა იმდენად თუ სიტუაცია იყო, რომ თქვა იქ გაკეთდა რაღაცა, მაგრამ არაფერი არ ეშველა და ეხლა მათაც იგივე დოვალებაში აღმოჩნდებიან. როგორც წესი ეს ხდება მაშინ, როცა თქვა პაციენტი არ მიმართავს ექიმს დროულად და დიაგნოზი უკვე არის უკვე თავისთავად უკვე ისეთი, რომ ყველგან მოდებულია და ხო მართლაც ხა ზოგჯერ ისეთი პაციენტი არის, რომ მართლა ვეღარ ფიქრობდება მასთან მარტო პალიატიური კურნალობა, რომ მდგომარეობა შეუსრულებელ ხო პაციენტს დანარჩენ ცხოვრების განმავლობაში. და ესეთი ისტორია მოყავთ ხოლმე მაგალითებად რა, რომ აი ისეთი ვიღაცა იყო და აი მეც ისე ვიქნები. ანუ ეს ბავშვობაში ახსენებათ, რომ ვიღაცას ქონდა თქვა ლეიკემია და რომ თქვა ძალიან ცუდი დღეები გაიარა, თქვა დაცვინდა, ცუდად იყო და დღეს არც ისე ბევრი ქიმიოთერაპია ხასიათდება თმის ცვენით. ანუ დღეს იმდენად წამალი არსებობს, რომ თმაც კი არ ცურ პაციენტს ვერც კი ხვდება, სადაც ამეთუ უკეთდება და ასე რომ ჩემი ასეთ უნდა შეიცვალოს რა ეს დამოკიდებულება და ძალიან ფრთხილი ვარ ხოლმე ყოველთვის აი ამ დიაგნოზის გამხედის მომენტში, რომ აი ყოველთვის უნდა ვიყო ძალიან ძალიან ფაქიზი, მოზომილი, არც წყვილი არ უნდა თქვა, არც ძალიან მძაფრთა უნდა გადმოსცე, ის ყოველთვის უნდა იყო ნალაპარაკები, რომ პაციენტმა ის გაიგოს, არ იყოს რთული სამედიცინო ტერმინები და რომ გაიგებს, არ შეეშინოს და არ თქვას, რომ აი მე წავედი ალბათ ქვენით. იცით, თუ ხეი ჩაიქნია ხო, ჩვენ შეიძლება სიტუაციის მოგვარება შეგვეცოს, მაგრამ თვითონ აღარ მოყვება. თუ ეს არ ჩაიქნევს, მაშინ ყველაფერი გაგაიქნება. თავარია აი ეს რწმენა არ დავკარგოთ არასდროს. და რაც არ უნდა რთული გადასატანი იყოს, მე მახსოვს ჩემი თავი. უბრალოდ არც კი მახსოვს რამდენიმე თვე იმ ჩემი ცხოვრების ეპიზოდიდან, იმდენად დაბნეული ვიყავი, მაგრამ რაც ყოველთვის მახსოვდა, ვენდობოდი და მწამდა ჩემი ექიმების და ეს არის ყველაზე მაგარი ცნობა და ყველაზე მაგარი დამოკიდებულება და ვფიქრობ, რომ გადარჩენის ყველაზე მთავარი შანსი არის ვენდობოდე საკუთარ ექიმს. როგორ არის ხოლმე ოჯახის წევრების დამოკიდებულება? ჯერ კიდევ უნდათ რომ უმალავდნენ ერთმანეთს ამ დიაგნოზს, რომელიც ზოგადად ასე ხდება ხოლმე რა, ანუ ზოგადად მედიცინაში მიღებული არის შემდეგნაირად, ანუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ რომ ქვეყანას ვლაპარაკობთ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დიაგნოზი ყოველთვის განიხილება პაციენტთან და არავითარ შემთხვევაში პაციენტის ოჯახის წევრებთან. იმის გამო და თვითონ პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული, სად ხდება, რა ხდება, როგორ ხდება, რა მკურნალობა არსებობს, რა არის ალტერნატივები, რა არის გამოსავალი, რა არის პროგნოზი, დადებითი უარყოფითი ხარები ყველაფერსა, ეს პაციენტის პრეროგატივა. პაციენტი ფლობს ამ ინფორმაციას და პაციენტი იღებს მერე ინფორმირების საფუძველზე თვითონ გადაწყვეტილებას, როგორ მოიქცეს. თვითონ მერე პაციენტივე წყვეტს, უთხრას თუ რა ოჯახის წევრს, რომ ეს მისი კონფიდენციალური ინფორმაცია, ეს არის ჩემი და პაციენტის ინფორმაცია და არა ჩემი და მისი, თქვა, მეუღლის, ამისი შვილის. ისინი ჩვენი პაციენტები არ არიან საერთოდ, ანუ ჩვენი პაციენტი არის უშუალოდ თვითონ ის ადამიანი, ვისაც ეს დიაგნოზი აქვს, მაგრამ ჩვენთან ეს არ ხდება. ანუ იმის გამიდა რომ ჩვენთან ყველაფერი პირიქითა, ანუ ჩვენთან დიაგნოზს განიხილავთ ოჯახის წევრებთან და ოჯახის წევრები წყვეტენ, როგორ მოიქცეთ. აკითხენ არა ექიმო, მე არ ვაპირებ რომ უთხრა, მეკითხები, ნუ აი ცოტა მეტი მითხარი, რატო არაპირებ რომ ეს უთხრა თქვა პაციენტს. იმიტომ რომ მე მას ვიცნობ, მე ვიცი რომ ის ძალიან განიცდის. თუ გაიგებს კიბოს დიაგნოზს, ის ხეის ჩაიქნებს ყველაფერზე და აღარ იმკურნალებს. და კითხვა მიშთება, როგორ ფიქრობთ, ონკოლოგიურში რომ ამ პაციენტს თქვა დაიწყეთ ხატარება, ხო აი მოიყვანო გადასხმას დაუდგა, აი როგორ ფიქრობ ეს პაციენტი ვერ მიხვდება ეხა სულელი ხო არა ადამიანი ხა გიჟი ხო არა თქვა და ხედავს რომ ონკოლოგთან არის მოსული თქვა და გადასხმა უკეთდება, ანუ ვერიე ჭევს, მაგრამ დობა ეკარგება. დობა ეკარგება, მერე ბრაზდება. რო ბრაზდება, მერე უკვე იკეთება და საერთოდ აღარ მოკლებ კლინიკაში. ხო და იმის გამო უნდა შეიცვალოს რა ეს დამოკიდებულება იმ აი რამდენჯერაც კი პაციენტის გამხელია თქვა და ეს კიბოს დიაგნოზი ხო პირიქით უფრო შვება უგზნიათ ვიდრე შიში, იმიტომ რომ უკვე ინფორმირებული არიან, ხდებით ან ხდებიან რა არის გამოსავალი. ოღონდ ისე კი არა, აი თქვა ა კიბო წუხარ, მაგრამ ბევრი აღარ დარჩა. ა ესე არ შეიძლება თქვა, ანუ იმის გამო რომ აი ძალიან მოზომილი უნდა იყოს ყველა დღეს, უნდა იყოს თუნდაც აი ჩვენ თქვა გამოავლინეთ აი ეს დარღვევა. მაგრამ კარგი ამბებიც არსებობს, ჩვენ შეგვიძლია ამ სიტუაციის მოგება თქვენ სასარგებლოდ, თუ ჩვენ ასე მოვიმოქმედებთ, ამას გავაკეთებთ, ამას გავაკეთებთ, აქ ჩვენ ჯერა თქვენ გამოიმარჯვეთ, ასე რომ ბრძოლას აზრი ნამდვილად აქვს. მაგრამ თუ სიტუაციაზე არ ვიბრძოლებთ, შეიძლება სიტუაცია დაგვიმძიმდეს, ეს არ იქნებოდა გონივრული მიდგომა. ტაქტიკა არის არსებობს, ეს არსებობს, ეს არსებობს, ეს არსებობს. ყველაფერს მარტივად უხსნით და როცა მარტივად უხსნით და მისთვის გასაგებია, პაციენტმა კი ის კი არის შინია, პირიქით, ანუ მოკვე აჰა, ესე იგი ეს ამით დავიწყოთ. და უკვე მოყვება, ან სულიად სხვა პაციენტია უკვე, ანუ ინფორმირებული პაციენტი, ბრძლიერი პაციენტია, ვიდრე ისეთი პაციენტი, აი ოჯახის წევრები. ჩვენ გადი ეხა და ჩვენ ექიმს დაველაპარაკებით და გამოვალ ეხლა, მეც რაღაცა მაწუხებს, ჩვენ გადი და მიხურავს კარს და ექიმ აბა რა მდგომარეობა. ეს არის უბრალოდ საშნელება რა. ის ადამიანი გარეთ გასაგა და ფიქრობს, აა, ნუ მე ხო ვიყავი იქ, რატო არ შეძლო მაშინ ეკითხა. აი მივალავენ ამეს? ანუ იმის გამო და იცით რამდენი პაციენტი ვიცი, რომელიც აი კარსო მიხურავენ ხოლმე ოჯახის წევრები მათი, რომ აი შენ გარეთ დაიცადე და ჩვენ ეხლა გამოვალთ. მიხურავენ და გარეთ ეს პაციენტი კითხულობს, რომ კიბო მაქვს და არ მეუბნებიან და მათ გულეთ მე არ ვიციო.
გაეთხოვ ჩვენი ხალხიც მუშაობს ხო იქ მენეჯერია, თქვა იქ ასისტენტია ვიღაცა და საუბარი ხო თავისუფალ პაციენტის ეკვია და ესმით. აი ეს უნდა დამთავრდეს რა ჩემი აზრით. ითან პაციენტები ძალიან სენსიტიურები ვარ და ყოველთვის გძნობთ რამდენად გულწრფელია ექიმი ჩვენი. ყოველთვის ხვდებით, ერთი მზერით ხვდებით. ძალიან ხეხუნ მდგომარეობა შუა, აი ოჯახმა გადაუწყვით, არა მეც არ უნდა უთხრა. და პაციენტი გეკითხება, ექიმო, მე ხედავს მისხამ. თქო არ მოატყუებ. რო მოატყო მე შენ გზობ თავს დავნაშავეთ რომ ადამიანს ატყუებ, ანუ ადამიანი გენდობა და შენ მოთ ატყუებ მას. იტო ოჯახი წერმას დაგავალეს. ყველაზე ხშირად კითხულობენ ხოლმე როგორ უნდა იყვებონ, როდესაც კიბო აქვთ და ფიქრობენ რომ ეს არის დიაგნოზი რომელიც კვებით რეჟიმსაც ცვლის. ამდენად ხშირად აწყდება. აი ნუ მე პირველი ზოგადად რა ვიცი და აი მე მაგათ გავაკეთე პაციენტებისთვის ეგრეთ წოდებული პოსტქიმიოთერაპიული რეკომენდაციები, სადაც ასე დაახლოებით არის 8 გვერდი და იმ 8 გვერდზე წერია როგორ მოიქცეს ქიმიოთერაპიის შემდეგ რა, როგორ გააკეთოს. გაწერილია დაწვრილებით რა. და გავაკეთე ეს, იმიტომ რომ ანუ ხშირად პაციენტს იმ მომენტში არ ახსენდება ის კითხვა. აი თქვათ, ექიმო, აბა როგორ მოიქცე მე ახლა გადაწყვეტი შენ ეკან ექიმო, მე როგორ მოიქცე ცოტა ამიტკინდება ეს დიაგნოზი. ან დამიტკინდა უკვე, ხო აი ახლა როგორ იქცევი? რა ვჭამო, რა არ ვჭამო, რა მეგზალება, რა შემოამნე იყოს ჩემთვის. იმის თქმამდე რომ ონკოლოგიურ პაციენტებს ესეთი რაღაცა კაცრი დიეტა ყოველ შემთხვევაში საღიგონების ჩარჩოებში რო აი სანდოცარწყარობიდან გამომდინარე და არა ეხა ვიღაცა მივარაუდა რომ ეს ახლა არ შეიძლება ეს მარწყვი, იმიტომ რომ მარწყვი თორმე რაღაცა პრობლემას იწვევს, ან არ შეიძლება თქვა ჩაიში ჩაყარო ორი კოვზი შაქარი, იმიტომ რომ ეს შაქარი სიცინეს კვებავს, ეს არის აბსოლუტურად აცნერი რეალობა. ანუ ის თქმა არანაირი შეზღუდვა ონკოლოგიურ პაციენტს კვების კუთხით არანაირი შეზღუდვა არ აქვს. შეზღუდვა შეიძლება გულისხმოდეს იმას რომ ნაკლებად უნდა მიიღოს თავისთავად მჟავე საკვები, ნაკლებად უნდა მიიღოს თქვა შებურგის საკვები, რავალჩიზის გამოყენებული შეჭმწვარ საკვები, ალკოჰოლური სასმელი, ნაკლებად მოწიოს თქვა თამბაქო, ეს კი ბატონო, ესეთი თქვა შეიძლება იყოს რეკომენდაციები, ეს ნაკლებად გამოიყენოს, მაგრამ ის რომ შენ აი კარტოფილი არ ჭამო მითუმეტეს მოხარშული, იმიტომ რომ პიურია ის და არ შეიძლება შენთვის, ამ ესე სიგიჟე. ანუ მე იმის გამო რომ ონკოლოგიურ პაციენტებს არ ეცხუდებათ საკვების კუთხით რაიმე არჩევანი. შეუძლოთ ნებისმიერი საკვების მიღება, აბსოლუტურად ნებისმიერისა. და ის ფაქტი, რომ ვითომ თქვა ჩაის თუ ჩაყრენ, ახლა თქვა ჩაქარს, ის ჩაქარი გამოკვება სიმსივნეს, ეს არის სისურვილი სიგიჟე. ეს შეიძლება თქვა თმა იქიმა, რომელსაც ბიოქიმიასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ჩვენ სისხლში გლუკოზის შემცველობა ისედაც 100 ერთეული ისტორია და ერთეულებს თუ გავსვამთ ჩვენ სიმსივნეს უჭირდებოდეს გლუკოზის მოხმარება, ის ისედაც მოიხმარს სისხლში და სულ აჭირდება შენი გარედან მიღებული შაქარი. იმის გამო რომ სამწუხაროდ ეს რეალობა და არსებობს რა, მე ყოველთვის ვეუბნები ჩვენს პაციენტებს რომ დიეტაში ისინი არის ხუდებიან, რაც გაიხარდება შეუძლოთ ნებისმიერ რაღაცას მიღება, ოღონდ კონტროლების ჩარჩოებში. ახლა ზოგიერთ ადამიანს შეიძლება უყვარდეს ალკოჰოლის მოხმარება. ეუბნები რომ არ შეიძლება ალკოჰოლის მოხმარება, რომ ეს ალკოჰოლი ბლოკავს ის ფერმენტებს ხვიჩში, რომელი ფერმენტები საჭიროებს ამ მედიკამენტის აქტივობას. ამიტომ ეს კონფლიქტი გვაქვს. აქედან გამომდინარე შეიძლება ეს გეგზალებოდეს, მაგრამ ასე ვთქვა თითოეულ შემთხვევა ინდივიდუალურია, მაგრამ მეტნაკლებად შეზღუდვები მაინც არ აქვთ. იცით რა მინდა კითხოთ? კიბო და ქიმიოთერაპია. ერთხელ უკვე შევეხეთ ამ თემას და თქვით რომ ქიმიოთერაპია ნამდვილად აღარ იწვევს ისეთ გვერდით ეფექტებს, რომლის მართვაც დღეს მედიცინას უკვე შეუძლია, თუმცა საქართველოს ძალიან გავრცელებულია დამატებითი ალტერნატიული მედიცინები და პაციენტებს ხშირად გონიათ, რომ თუ ქიმიოთერაპიას რაღაც სახლურ ამბებს მიაშველებენ, ორგანიზმს გააძლიერებენ. აჰა, მარტო გონიათ, დაგიმტკიცებენ კიდევაც. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამაზე რომ ვაიმე, ალბათ ყველაზე თუ ნაწილი ეგაა ხვდებით, ანუ იმიტომ რომ საქართველოსში პაციენტებს ძალიან მაღალი რწმენა და ნდობა აქვთ. ესეთი რაღაცების მიმართ, რასაც აი თქვათ კლინიკაში ნაკლებად ვიყენებთ ხოლმე პრაქტიკოსი ექიმები, კლინიცისტები. ისინი უფრო ნდობიან ისეთ რაღაცებს, აი რაც აი სოფლის პირობებში, სახლის პირობებში, იქ თქვათ ვიღაცამ სანთსაუში რაღაცა გააკეთა და აი თქვათ რაღაც თქვათ წაბლის ნახარში. მინდათ ნდობა რომ ანუ რო უთხრა ეს ახლა არ მიიღე, მე გიბრაზებ რას ქვია, არ მივიღო კაცო, მივიღე უკვე. ანუ ეს კი არა აი თქვათ როგორ არის სახლში არა მოდენეს მეუნდება ხოლმე. ექიმო მე უნდა მივიღო ეს ნეგზალება და უნდა უთხრა ხო, არ მიიღო და უკვე მივიღე და რამდენი უკვე სამი თვეა ვსვამ. ირმის რკა არის ჩემთვის ყველაზე უფრო ესეთი რომელიც ხო ანუ ის გამიდა რომ რა არის ცით ანუ სარისკოა იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის სარვის პაციენტი რას სვამს შეიძლება თქვა აბსოლუტურად უნებელი იყოს ხო წვანის ნახარში ხედი და არ გამოიწევს ახლა მაინც წვანილე ბოლოს და ბოლშიც ვიყიდეთ მაგრამ წვანილის ოღონდ მაგრამ ან ეს გამიდა ზოგი ჩვენ არის პაციენტი რას იყენებს ხდებით რახან არ ვიცით ხო შეიძლება წამებს შორის იყოს თქვა გარკვეული ნუ ცუდი კავშირი მოქმედებს მექანიზმი დაიყოს და საფრთხეს უკვე მის ჯანმრთელობას. ამიტომ ჩვენ არ უწევთ რეკომენდაციას მსგავსი რაღაცების გამოყენებას. იცით რა მინდა კითხოთ? რამდენად ხშირად წვეტენ პაციენტები მკურნალობას ფინანსური რესურსების არარსებობის გამო? მინდა რომ პირველ რიგში სწორედ რომ მაგ საკითხს შევეხო ყველაზე უფრო აგრესიულად და ვიტყვი რატომაც. დაფინანსება, რომელსაც პაციენტი იღებს,
საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. თითქოს ერთი შეხედვით დიდი თანხა უნდა იყოს, ხო? მოდი ავიღოთ რაღაც რიცხვი, თქვა 25000, ну, ფორმალურად ავიღოთ ეს რიცხვი. თითქოს ეს თანხა უნდა იყოს აბსოლუტურად საკმარისი, რომ პაციენტმა ნებისმიერი ქიმიოთერაპიული წამალი მიიღოს და მიიყენოს თეორიის გამავლობა. ქიმიოთერაპიული წამლები ხშირად კი ბატონო ჭდება მაგ თანხაში, მაგრამ არ დაგვაქვს ეს, რომ დღეს ზოგიერთ სიმსივნის წინააღმდეგ ჩვენ ჭდება იმუნოთერაპია. და იმუნოთერაპიული წამლების სამწუხაროდ მაგფაში ვერ ჭდება. და რა არის ეს? აი ზოგჯერ ეხა მე არ ვიცი ხები როგორ ფიქრობ, მაგრამ ალბათ იმ ხალხს ვინც თქვა ამ რიმის წაწესებს გონიათ, რომ ეს ფუფუნების საგანია, ეს იმუნოთერაპიული წამლები, ხვდებით? აი როცა ადამიანს ფიტვის სიმსივნე, კი არის ერთი მედიკამენტი, პირობითად თქვა რაღაცა არ დავასახელებ სახელს, რომელიც ჭირდება პაციენტს, ანუ იმუნოთერაპია იქ აუცილებელი კომპონენტია. ის კი რომ აი ფუფუნების საკითხია. ქიმიოთერაპია, აი ესეც თუ იქნება უკეთესი. არა, კაცო, ეს აუცილებელი კომპონენტია მკურნალობის, ანუ პირველივე ხაში მიდის. და თანხა რა ჭდება ეს მედიკამენტი, სამი კვირის თანხაზეა საუბარი, რომ პაციენტს ეყოს, ერთი გადასხმა ამ სამი კვირის განმავლობაში რაც გრძელდება, ეს შევა დაახლოებით 7000, ყველაზე მინიმალური. 7000. რამდენი 7000 ექნება ხა ამ ადამიანს? სამი თვისა დაახლოებით, ხო? დაანჩინე ხო იქ ხარჯებიც იქნება ქიმიოთერაპიისა და კლუებისაც. და არ ყოფ ეს ადამიანს, კაცო, წელიწადში სამი თვე ხო არა სულ, ანუ სამი თვის მიმოაცხო თვეებია კიდევ, ანუ ხო და არ ყოფით ეს ახლა. არა, 25000 ლარი ეს არ არის ის საკმარის თანხა, რომ პაციენტმა ბოლომდე იმკურნალოს. და იცით რამდენი პაციენტი ყავს ასეთი, რომელსაც ახლა თანხა არ ყოფნის, რომ აი ეს დაფინანსებიდან გამომდინარე იმკურნალოს? რავი, ექიმო, გადაიწვე პირჯვარს, რავი, აი რაც იქნება იქნება და რა გავაკეთოთ მეთ თავსებიც ალა აღარ არის. და ამიტომ ასაკეთებენ, არ ფეხებს ჩაიქნებენ და ნუ წავედით აბა თქვენც და აბა კარგად. იმ რამდენიმე გადასხმას გაიკეთებენ და всё. სახში მიდიან. და ესაა სწორედ რომ პრობლემა. ჩემი დიდი თხოვნა იქნება იმ ადამიანების მიმართ, ვინც რომ სწორედ ამ ფინანსების საკითხებს წყვეტენ, თუ რა თქმა უნდა ისინი ჩვენ ახლა გვადევნებენ თვალს, ეს არის რომ ლიმიტი გაიზარდოს და გახდეს ხელმისაწვდომი იმუნოთერაპიისთვისაც. დღეს მარტო ქიმიოთერაპია არის ონკოლოგია. ონკოლოგია უკვე გაცდა ქიმიოთერაპიის ჩარჩოებს, ეხლა უკვე იმუნოთერაპია მის წინახალზე, ამიტომ აუცილებელი არა მარტო იმუნოთერაპია, ტარგეტული თერაპია და სხვა თერაპიები, რომლებიც მოითხოვს უფრო დიდ ფინანსების არსებობას. და პაციენტს არ აქვს ამხელა რესურსი. ეხლა რა გინდა უთხრა, რომ ვუთხრათ ვიღაცა ბებოს, რომელსაც პენსია აქვს რამდენიმე 10 ლარი, იმან გაწვდეს 7000 ლარიან წამალს? ანუ რანაირ როგორ მოახერხოს? არ შეუძლია. ჩემს კლინიკაში პაციენტების უდიდესი ნაწილი არის 60 წლის ხალხი. და იმ ხალხს არ აქვს ამხელა რესურსი, რომ ცირა ეს სამლები, ეგ კი არა, სისხლს არის ვერაკეთებენ, სისხლს არის ვერაკეთებენ, მაგის ფინანსებიც კი არ აქვთ, რომ აი თქვა დამატებითა თუ რამე შეატოხებთ, ის ანალიზი გაიკეთონ. ამიტომ მე მგონი ჯობია და დროა, რომ ჩვენ თქვა ეს თანხები პაციენტს გაუზარდოთ, რომ თუ მკურნალობა, ეს მკურნალობა იყოს სრულყოფილი და ხარისხიანი, რომ პაციენტმა შუაგულში არ გააჩიროს თავისი დაავადების მართვა. ნამდვილად ძალიან რთულია, როდესაც ფსიქოემოციური სტრესი გაქვს და ვერ ახერხებ ჯერ იმის გააზრებას, რა გჭირს და რატომ გტკივა ესე ძალიან ამ დროს, როდესაც გემატება ფინანსებზე ფიქრი და შენ ოჯახზე ფიქრი, შენი ოჯახი ამას როგორ გაწყდება, ვფიქრობ რომ ნამდვილად ყველაზე ყურადღება მისაქცევის საკითხია და მე მჯერა რომ ადამიანები რომლებიც ახლა გვისმენენ მიიტანენ გულთან და მალე ეს საკითხი მოგვარდება, როგორც ვიცი ძალიან აქტიური მუშაობაა დაწყებული და ველოდებით სიახლეებს რომლებიც პაციენტებს მოუხსნის წამლების საჭიროებებზე დარც. აი სამშოვანი. როგორ მოგეწონათ ჩვენი გადაცემის ფორმატი და რას ფიქრობთ? ასასიამოვნო იყო და პირველში მიხარია, ანუ მიხარია რომ ამ შემთხვევაში წამყვანი სწორედ ის ადამიანებისაც საკუთარ მხრებს აქვს გამოცილი ეს ყველაფერი, ხვდებით? ანუ აი ძალიან ხშირად ის როგორი სიტუაცია, ანუ წამყვანს წარმოგდგინაც კი არა, ანუ რაზე ლაპარაკობს, საბოლოოდ ეს უბრალოდ მისთვის არის აი სამუშაო არეალი. ნუ ახლა ეს თემა უნდა გაარჩიოს, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ ადამიანმა იცის რას ეხება, რა გაიარა, თითოეს თყვა ეს, ანუ მე კამერო პაციენტი და მე უკვებოდე ხო, ანუ აბსოლუტურად გასაგები იქნებოდა მისთვის ჩემი ყოველი ტკივილი, ყოველი დარდი, ყოველი განცდა. ასე რომ ძალიან ძალიან აქტუალურია, ძალიან უჩვეულო. მე მგონი აბსოლუტად არც ყოფილი აქამდე მსგავსი აქტიობა. ხო, და ეს ძალიან ძალიან საინტერესო, ძალიან მისაღებია და მე ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და ძალიან დიდი მაქვს რომ შეიძლება შევხვდებით ასევე და თხოვნა გქონდა გადაცემის ბოლოს, რა თქმა უნდა, გვპირდებით, რომ ბევრ საინფორმაციო საგანმანათლებლო კამპანიას ჩავატარებთ ერთობლივად იმისთვის, რომ გავზარდოთ დაავადების ადრეული აღმოჩენა და ჩვენ ხომ უკვე შევთანხმდით, რომ თუ საწყის ეტაპზე, მას როდესაც ჯერ კიდევ არ არის გამოვლენილი ჩვენებები, დაუჭერთ დაავადებას, მას თითქმის 100%-იანი შანსი გვაქვს, რომ ხო, აი სწორედ ეგ მომენტია, ხვდებით, ანუ სად როცა დაავადებას პოვოთ ადრეულ სტადიაში და შეგვიძლია 100%-იანად წასვლის ჩაობაროთ და სად როცა უკვე ქვია, ამიტომ ეს კამპანია ძალიან აქტუალურია. ძალიან დიდი მადლობა გამიხარდა ეს შეფასება ყველაზე მეტად, მადლობა დაპირებისთვის, რომ ერთობლივად ძალიან ბევრ საინფორმაციო საგანმანათლებლო კამპანიას ჩავატარებთ. თუ შეიძლება რომ დაგვიტოვოთ თქვენი სამოტივაციო ფრაზა, რომელიც ყოველთვის გვემახსოვრება.